საღამომშვიდობით საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. სრულიად დარწმუნებული ვარ, რომ არა საუბარი TBC ჯგუფის ხელში ჩაგდებაზე, ასე გამოიხმაურა დღეს ეკონომიკის მინისტრი TBC ბანკის საქმეს. TBC ბანკთან დაკავშირებით განმარტებები დღეს ივანე მაჭავარიანმაც გააკეთა და ის ბანკის განცხადებას გამოიხმაურა, სადაც მამუკა ხაზარაძე ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ არც ერთ სახელმწიფო მოხელეს არ გამოუთქვამ სურვილი პრემიერის და მისი მინისტრების ჩათვლით, რომ შეხვედროდნენ და პირადად დაინტერესებულიყვნენ ამ საქმით. მაჭავარიანი დღეს ირწმუნება, რომ ხაზარაძეს მასთან შეხვედრის მცდელობა არ ჰქონია. გამორიცხულია ამ ორი მოვლენის ერთმანეთთან კავშირში დაკავშირება, ეს თქვათ ეგრეთ წოდებული TBC-თან დაკავშირებული კითხვის ნიშნები, რომლებიც მოგვერდა და ის არ იყო TBC-თან დაკავშირებული, სხვა რაღაც კონკრეტულ ტრანზაქციაზე კითხვები. მე მგონი მოგვარებულია TBC-მ ჯარიმა გადაიხადა ეროვნული ბანკის მოთხოვნების სრულად დაკმაყოფილება და თქვენ რომ ნახოთ ლონდონის საფონდო ბიჟაზე რა მოხდა, ნახავთ რომ TBC-ის აქციები არათუ დაუბრუნდა ნიშნულს, თავდაპირველ ნიშნულს, არამედ უფრო გაიზარდა. ეს კიდევ ერთხელ დადასტურებს, რომ ეს ინსტიტუცია არის მყარი. Fitch-ის რეიტინგის მომატება, ეს არის კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ საერთაშორისო საინვესტიციო საზოგადოება უფრო და უფრო პოზიტიურად უყურებს საქართველოს. მე მგონი ეს Fitch-ის რეიტინგის მომატება აგრეთვე იმოქმედებს ანაკლიის სპორტზეც, იმიტომ რომ ანაკლიის სპორტსაც უფრო გაუადეუდება იმ დაფინანსების მიღება, რომელიც საჭირო ამ პროექტის შესრულებისთვის. მე გასაგებია ჩემთვის რა თქმა უნდა, რომ TBC-ის საქმე და დღევანდელი ლაპარაკი ამ თემაზე არავის არ გვარგებს. ეს არ არის კარგი. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც TBC ბანკს უკავშირდება, სულ რამდენიმე საათის წინ სებმა განცხადება გაავრცელა, როგორც განცხადებაში ანათქვამი ეროვნულ ბანკს პარლამენტისთვის გარკვეული ინფორმაციის მიწოდება მიზანშეწონილად არ მიაჩნია. განცხადების მიხედვით კომერციული საიდუმლოს დაცვის პრინციპის და ბაზარის რეგულატორის როლის მნიშვნელობის გათვალისწინებით, რომელიმე კონკრეტულ ბანკთან დაკავშირებული საზედამხედველო ზომების განხილვა ეროვნული ბანკისთვის მიზანშეწონილი არ არის. შეგახსენებთ, ხვალ 12 საათზე ეკონომიკურ და დაგროვებულ კომიტეტში ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის მოსმენა ჩანიშნული. ერთ-ერთ განსახილველ საკითხს TBC ბანკის საქმე წარმოადგენდა. BMG-ის ინფორმაციით, პარლამენტში მის ფლოს გეგმავენ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძეც. აბსოლუტურად გიჭერთ მხარს, რომ წყლის გადასახადი მცირე სასტუმროებში არ უნდა იყოს ალბათ კომერციულ დონეზე, ასე გამოიხმაურა ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია რეგიონულ ფორუმზე მონაწილე ერთ-ერთი ტურისტული კომპანიისა და საოჯახო სასტუმროს მფლობელის განცხადებას, რომელიც საოჯახო სასტუმროებისთვის წყლის კომერციული ტარიფით შესაძლო დაბეგრვას ეხებოდა. ეს არ არის ერთადერთი საკითხი, რომელიც დღეს ბიზნესმა დააყენა. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება ეთერში, რომელიც ამ ჩარტოში ბიზნესის პრობლემებს მოუყრის თავს. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა რეგიონულ ფორუმზე, რომელსაც ბიზნესის 200-მდე წარმომადგენელი ესწრებოდა, განსახილველ საკითხებს შორის სხვა თემებიც მოხდა. ქართული ლუდის კომპანიის ხელმძღვანელმა ბიზნესისთვის ბოლო წლებში ერთ-ერთ ყველაზე მტკივნეული საკითხი დააყენა დღის წესრიგში. კახა კოტრიგაძე ამბობს, რომ ბიზნეს დავების გაჭიანურება სერიოზულ ზარალს აყენებს კერძო სექტორს და მას საკუთარი მაგალითიც მოიყვანა. ბიზნესმენის მიერ დღის წესრიგში დაყენებულ საკითხს შეხვედრაზე ეკონომიკის მინისტრი გამოეხმაურა. გიორგი ქობულიამ აღიარა, რომ სასამართლოს პრობლემა ნამდვილად ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა, თუმცა მისი თქმით შესაბამისი ნაბიჯებიც იდგმევა, როგორიცაა პარიზის საერთაშორისო არბიტრაჟის შემოსვლა საქართველოში და კომერციული პალატების დამატება. თუმცა, როდის აპირებს ამ კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა სახელმწიფო, ქობულია არ აკონკრეტებს. იყო ორი პარალელური დავა, ანუ ადმინისტრაციული და სამოქალაქო დავა მოვიგეთ, ეხლა დაბრუნდა ადმინისტრაციულ განხილვაში, ანუ ეს საკითხი პირველი ინსტანცია ასევე მოვიგეთ ივლისის თვეში და დღეს ანუ ვიცით რომ გასაჩივრება მოხდა მხარის მიერ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება კიდევ ერთხელ, თუმცა დღემდე უცნობი არის არც საქმის გადაწყვეტილების ნომერი, არც პასუხი სააპელაციო სასამართლოს შესახებ მიიღო თუ არა წარმოებაში და ასე შემდეგ. ანუ უკვე გასულია მე-7 თვე. კიდევ ერთი პრობლემური საკითხი რეგიონულ ფორუმზე საოჯახო სასტუმროებისთვის წყლის კომერციული ტარიფით შესაძლო დაბეგრვა იყო. გორში მოქმედი საოჯახო სასტუმროს წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ მსგავსი გადაწყვეტილების შემთხვევაში საოჯახო სასტუმროების სხვა სასტუმროებთან კონკურენტულობას დაკარგავენ. მისი განმარტებით უკვე დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც წყლის კომპანიის წარმომადგენლებმა რეგიონებში მდებარე საოჯახო სასტუმროებს კომერციული ტარიფის გადახდა მოსთხოვეს, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ჯერ გადაწყვეტილება მიღებული არ არის. აღნიშნულ საკითხზე კომენტარები მინისტრებმა გააკეთეს და ხაზი გაუსვეს, რომ საოჯახო სასტუმროებისთვის კომერციული წყლის ტარიფის შემოღებას არ ემხრობიან.
საუბარი არის ისეთი ტიპის საოჯახო სასტუმროებზე, რომელიც არ სთავაზობენ საცურაო აუზის ან სხვა სპამომსახურებებს და ტიპიური საოჯახო სასტუმროა, სადაც ცხოვრობს ოჯახი და სთავაზობს სტუმარს ღამის გასათევ საშუალებას. როგორც იცით, წყალმომარაგების კომპანიები ნახულობენ სხვადასხვა საიტებზე ამ საოჯახო სასტუმროებს, სადაც არიან განთავსებულები, მიდიან ოჯახებში და სთხოვენ, რომ არასაყოფა ცხოვრება ტარიფით მოხდეს მათი დაანგრილის დაანგარიშება. როგორც ვიცი, არის ხედვა ისეთი, რომ მოხდეს დიფერენცირება ამ სასტუმროების და იმის გამოყოფა თუ რა არის ნამდვილად საოჯახო სასტუმრო. იმიტომ რომ ესეც ვიცით, რომ ხშირ შემთხვევაში საოჯახო სასტუმროს ვეძახით ან ეძახიან რეგიონებში უკვე იმ სასტუმროს, სადაც შეიძლება 30, 40 და 50 ნომერიც იყოს. ტურიზმზე საუბრისას გაიჟღერა მოწყალების მთხოვნელთა აგრესიული ქცევის პრობლემამ, რაზეც სხვათა შორის BMG გასულ კვირაშიც აქტიურად საუბრობდა. საქმე ეხება არასრულწლოვან მოწყალების მთხოვნელებს, ეგრეთ წოდებულს, რომლებიც ტურიზმის სფეროში დასაქმებულების თქმით ტურისტებს პირდაპირ მნიშვნელობით აყაჩაღებენ. ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ეს სერიოზული პრობლემაა და მის მოსაგვარებლად შესაბამისი ნაბიჯებიც ითქმევა. რაც შეეხება ბოშების საკითხს, ეს ძალიან რთული საკითხია, მართალობისად მე არც მაქვს ამაზე პასუხი დღეს, მაგრამ ეს თქვენ იცით, რომ ეს არის პრობლემა არა მარტო საქართველოს, ეს ძალიან ბევრ ტურისტულ ქვეყნებშია და ძალიან უჭირს ამის მოგვარება. ტურისტული პატრული იყო ერთ-ერთი ინიციატივა, როგორც იცით, ასევე შემოიღო ამ სეზონში და გაფართოებას აპირებენ, როგორც ვიცი. ან თბილისში იყო ცენტრალურ უბნებში, მაგრამ ამის გაფართოების არეალის გაფართოება იგეგმება და ასევე არასრულწლოვანზე ვისაუბრეთ, ანუ სამწუხაროდ არა მხოლოდ ბოშებში გვაქვს ეს პრობლემა, არამედ ჩვენ ქართველ ბავშვებზეც, მათ შორის, რომლებიც სამწუხაროდ ასეთ კრიმინალში არიან ჩართულები. რეგიონულ ფორუმზე ასევე დაისვა ნატურალური რძისა და რძის პროდუქტების DGG-სგან გათავისუფლების საკითხიც, რომელიც პრემიერმა მამუკა ბახტაძემ რამდენიმე თვის წინ დააანონსა, თუმცა ზალაში არ შესულა. აღნიშნულ თემაზე საუბრისას მინისტრებმა განაცხადეს, რომ გადაწყვეტილება ზალაშია და პარლამენტისგან დამტკიცებას ელოდება. მადლობა სალომე ცხარიშვილს. განაგრძობთ საქმის კურს. უნივერსიტეტის ბიზნეს ჯგუფი პარლამენტ შესყიდვების შესახებ კანონში ცვლილებების ინიციატივით მიმართავს. ბიზნესმენმა რომან ბადალიანმა დღეს დეპუტატებს საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი წარუდგინა, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო სატენდერო სისტემაში შესაძლებელი ხდება ალტერნატიული წინადადებების წარდგენა. ცვლილებების ავტორს მიაჩნია, რომ სატენდერო დოკუმენტაციაში უნდა ეწეროს ტენდერის მიზანი და არა კონკრეტული მექანიზმი, რომელსაც პრეტენდენტი მოთხოვნების შესრულებისას გამოიყენებს. უნივერსიტეტის ბიზნეს გრუპმა დღეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტს ის საკანონმდებლო წინადადება გააცნო, რომელიც სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში პრეტენდენტის მიერ ალტერნატიული სატენდერო წინადადების წარდგენის შესაძლებლობას უშვებს. ბიზნესმენი განმარტავს, რომ სატენდერო დოკუმენტაციაში მითითებული პუნქტი, რომ პრეტენდენტს არ აქვს უფლება წარმოადგინოს ალტერნატიული სატენდერო წინადადება, ტენდერში მონაწილე კომპანიებს თანამედროვე და უკეთესი მეთოდის წარდგენის შესაძლებლობას უზღუდავს. ხო, როცა რაღაც კონკრეტულ ტექნოლოგიაზე კეთდება აქცენტი ტექნოლოგიაზე, ეს ნიშნავს მიკერძოებას ნიშნავს ჩემის აზრით. ვინაიდან როცა მე არ ვთხრი, ან ვიღაცა კიდე მეორე არ თხრის, მესამე არ თხრის და ვიღაცა მეოთხე თხრის და შენ წერ ტენდერში რომ გათხარ, ესე იგი იმაზეა მორგებული და ჩვენ ვართ ჰაერში. როცა ის დაწერს, რომ მაგალითად გადათხრის გარეშე გააკეთე, ანუ ჩვენზე იქნება მორგებული, ის იქნება ჰაერში. ამიტომ თვით მიზანი უნდა იყოს ტენდერში ჩადებული და არა თქვა როგორ გაკეთდება, ვინ გააკეთებს. ამაზეა საუბარი. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტო უნივერსიტეტის ბიზნეს გრუპის მიერ წარმოდგენილი ცვლილებების კანონში ასახვის მომხრე არ არის. მათი პოზიციაა, რომ მოქმედი კანონი საკანონმდებლო ცვლილების გარეშეც იძლევა მსგავსი წინადადებების რეალიზების შესაძლებლობას. სატენდერო წინადადების ალტერნატიული სახით ჩამოყალიბებას ამას უკრძალავს კანონი, მაგრამ ის რაც ბატონმა დააყენა კონკრეტული საკანონმდებლო წინადადების სახით, მისი რეალიზება, ანუ ის რომ ასე ვთქვათ, კონკრეტული მეთოდი არ მიეთითოს ამა თუ იმ შედეგის მიღწევის და არამედ საბოლოო კონკრეტულ რეზულტატზე იქნეს აქცენტი გამახვილებული და ამით დაკმაყოფილდეს დაუშვათ მიმწოდებლის მოთხოვნა კანონიერი სავსებით შესაძლებელია მოქმედი კანონმდებლობის ჭრილშიც. ის რის გამოც შესყიდვების კანონმდებლობა ალტერნატიულ სატენდერო წინადადებებს არ უშვებს, ამის მიზეზი სისტემის არარსებობაა. ასე მიაჩნიათ დარგის წარმომადგენლებს. ანა საბახტარიშვილი ამბობს, რომ შესყიდვების კანონმდებლობა მოძველებულია და ის რეფორმირება საჭიროებს. აი რაც ვისაუბრებთ, ალტერნატიული წინადადების შეთავაზება ან ნებისმიერი სხვა საკითხი უნდა აძლევდეს мотивაციას როგორც შემწყიდველს, ასევე მიმწოდებელსაც, რომ მოახდინოს პროექტის ქვეშ ეკონომიის განხორციელება, უფრო ეფექტურად და სწრაფად განახორციელება
განახორციელოს პროექტი, დაანერგოს ახალი ტექნოლოგიები, თუმცა დღეს ამის საშუალება სისტემა ვერ იძლევა, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი კრიტერიუმი გვაქვს, ეს არის ფასი და ბუნებრივია, ვინც უფრო იაფად შეასრულებს პროექტს, ეს არის ამოსავალი. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტზე დღეს გადაწყდა, რომ კომიტეტი ყველა დაინტერესებულ მხარესთან საკანონმდებლო წინადადების დახვეწის მიმართულებით მუშაობას გააგრძელებს. საქართველოს კაპიტალი საქართველოში უმსხვილესი კერძო სკოლების ქსელის შექმნას გეგმავს. ამის შესახებ საინვესტიციო ჯგუფის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიში წერია საქართველოს კაპიტალის მიერ შემუშავებული პროექტით. ეს საქართველოს ზოგადი განათლების ბაზარზე ყველაზე მსხვილი კერძო ინვესტიცია იქნება, რომლის მიზანიც ქვეყანაში ხელმისაწვდომი და ხარისხიანი კერძო სკოლების ქსელის შექმნა. 2018-2022 წლებში ჯგუფი ამ მიმართულებით ჯამში 140 მილიონი ლარის ჩადებას გეგმავს, აქედან 6.1 მილიონი ლარი კერძო სკოლების განვითარებისთვის უძრავი ქონების შეძენაზე უკვე დაიხარჯა. ქარხანას არ ვყიდით, იყიდება ბრენდი ყაზბეგი. ამის შესახებ BMG-ის კომპანიის დამფუძნებელმა გოგი თოფაძემ განუცხადა, მისი თქმით, ბოლო დროს საუბარი იმაზე, რომ ქარხანა იყიდება, რომელიც სულსა და ლიმონადს აწარმოებს, არასწორია. თუმცა ყოფილი დეპუტატი და ბიზნესმენი კონკრეტულ კომპანიას თუ ვის სურს ყაზბეგის ბრენდის შეძენა არ აკონკრეტებს და აცხადებს, რომ კომპანიაში ცვლილებების შესახებ ცნობილი მალე გახდება. ინფორმაციისთვის რამდენიმე თვის წინ BMG-სთან კომპანია Global Beer Georgia, რომელიც აისის ბრენდის სულს აწარმოებს, დაადასტურა, რომ კომპანია ყაზბეგის ყიდვით იყო დაინტერესებული. გერმანიაში საქართველოდან ჩასვლა და სამუშაოს მოძიება ყველა მაღალკვალიფიციურ პირს შეეძლება. გერმანიის მთავრობის მიერ პარლამენტს წარედგინა კანონპროექტი, რომლის თანახმად სავარაუდოდ მიმდინარე წლის ბოლოს ყველა მაღალკვალიფიციურ პროფესიონალს გერმანიაში საქართველოდან ჩასვლა და სამუშაოს მოძიება შეეძლება. ამის შესახებ საქართველოში გერმანიის საელჩოს ეკონომიკის და სამართლის განყოფილების უფროსმა განაცხადა. მისი ინფორმაციით ამჟამადაც გარკვეული პროფესიის ადამიანებს, სპეციალისტებს, რომელთაც უმაღლესი განათლება აქვთ, მიღებული შეუძლიათ გერმანიის სამუშაო ბაზარზე დასაქმდნენ და მათი რაოდენობა კანონით შეზღუდული არ არის. დღეიგეთი დაბეგვრის ზღვარი შესაძლოა გაიზარდოს. პარლამენტი ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის კანონპროექტის განხილვებს დღეიდან იწყებს. საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით კი, რომელიც საგადასახადო კოდექსში ცვლილებებს ითვალისწინებს, 2020 წლიდან დღეიგეთს გადასახადს მხოლოდ ის ფიზიკური თუ იურიდიული პირები გადაიხდიან, რომელთა დღეიგეთი დასაბეგრი ოპერაციების ჯამური წლიური თანხა შეადგენს 165,000 ლარს და არ აღემატება მას, ნაცვლად დღეს დადგენილი 100,000 ლარისა. კანონპროექტის ავტორის რომან გოცერიძის განმარტებით დღეიგეს რეგისტრაციის ზღვარის გაზრდა 65,000 ლარამდე გამოიწევს საბიუჯეტო შემოსავლების შემცირებას 25-50 მილიონი ლარის ფარგლებში. საქართველოს ენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაციისთვის ნაწილობრივ ნაბიჯებს დგამს, ნაწილობრივ კი ემზადება. პრაქტიკული ნაბიჯები ჯერ მხოლოდ ელექტროენერგეტიკის სექტორში გადაიდგა, ბუნებრივი გაზის ბაზარი კი ენერგეტიკოსების დახასიათებით ისევ გაუმჭირვალი რჩება, თუმცა ლიბერალიზაცია ამ მიმართულებითაც იგეგმება. მოკლედ მიმოხილვას ახალი კანონპროექტის შესახებ დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ ახალი კანონპროექტი ელექტროენერგეტიკის მსგავსად ბუნებრივი გაზის ბაზარზეც მოითხოვს ყველა მოთამაშისგან გამჭვირვალობას და რაც მთავარია, გაზის გადამცემ სისტემაზე არადისკრიმინაციულ და შეუზღუდავ დაშვებას. ეს იქნება პოლიტიკა, რაც უკვე გაცხადებული აქვს მთავრობას და ამაზე თუნდაც ეკონომიკის მინისტრის გიორგი ქობულიას ის განცხადებაც მიუთითებს, რომ ენერგეტიკული სექტორის დივერსიფიკაციისთვის ჩვენს ქვეყანაში როგორც აღმოჩნდა, ბუნებრივი გაზი ისევ შემოდის რუსეთიდან. ღია ბაზრის დასანერგად კი მთავრობას ენერგეტიკოსები სიფრთხილეს ურჩევენ, რომ გაზპრომმა პოლიტიკური ინტერესების მიხედვით არ იმოქმედოს. რამდენად არის ეს შესაძლებელი, პირველ რიგში კანონპროექტმა უნდა გვაჩვენოს, თუმცა აქ მკაფიო ჩანაწერები პოლიტიკური რისკებისგან დაცვის მექანიზმებზე არ არის მოცემული. ჩვენ კანონპროექტში მხოლოდ ზოგად პრინციპებს ვხვდებით, რა შემთხვევაში შეიძლება მაგალითად უარი ეთქვას მესამე პირს ჩვენს ბუნებრივი გაზის სისტემაზე დასაშვებად, ამის შესახებ შეგვიძლია გავეცნოთ მცირე ამონარიც. გადამცემის სისტემის ოპერატორს უფლება აქვს მთლიანად ან ნაწილობრივ განაცხადოს უარი ბუნებრივი გაზის გადამცემ სისტემაზე მესამე პირების დაშვებაზე, არასაკმარისი სიმძლავრის ან მიერთების არარსებობის საფუძვლით. ასევე იმ შემთხვევაში, თუ მესამე პირების სისტემაზე დაშვება ხელს შეუშლის, გადამცემის სისტემის ოპერატორს უფლება აქვს მთლიანად ან ნაწილობრივ განაცხადოს უარი ბუნებრივი გაზის გადამცემ სისტემაზე მესამე პირების დაშვებაზე, არასაკმარისი სიმძლავრის ან მიერთების არარსებობის საფუძვლით. ასევე იმ შემთხვევაში, თუ მესამე პირების სისტემაზე დაშვება ხელს შეუშლის გადამცემის სისტემის ოპერატორს ამ კანონის შესაბამისად საჯარო მომსახურებების გაწევაში, ან საფრთხეს შეუქმნის საზოგადოების ჯანმრთელობას, ან უსაფრთხოებას,
სისტემაზე მესამე პირების დაშვებაზე უარის თქმის წესი და პირობები განისაზღვრება ბუნებრივი გაზის ქსელის წესებით. ახალი კანონი გასაცავის საქმიანობასაც დაფარავს, ჩვენთვის უკვე ცნობილია, რომ მისი მომსახურების ტარიფს სავარაუდოდ სემეგი დაადგენს. გასაცავის მშენებლობა ალბათ სექტემბერში დაიწყება და 2023 წელს ექსპლუატაციაში შევა. გასაცავის სისტემის ოპერატორის ვალდებულებებზე ვნახოთ რა წერია კანონპროექტში. ბუნებრივი გაზის საცავის სისტემის ოპერატორის ფუნქციები. არ დაუშვათ სისტემით მოსარგებლეებს ან სისტემით მოსარგებლეთა სხვადასხვა კატეგორიებს შორის დისკრიმინაცია, მათ შორის დაკავშირებული საწარმოების სასარგებლოდ. მიაწოდოს ბუნებრივი გაზის სისტემის სხვა ოპერატორებს საკმარისი ინფორმაცია, რათა უზრუნველყოფილ იქნეს ბუნებრივი გაზის ტრანსპორტირება და შენახვა, ურთიერთდაკავშირებული სისტემების უსაფრთხო და ეფექტიანი ოპერირების შესაბამისად. მიაწოდოს სისტემით მოსარგებლეებს ბუნებრივი გაზის საცავის ობიექტებზე ეფექტიანი დაშვებისთვის საჭირო ინფორმაცია. გარდა ამისა, კანონპროექტი ბუნებრივი გაზის ბაზარზეც ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული ერთი დღით ადრე ვაჭრობის სქემას. ამისთვის ჯერ სავაჭრო სისტემა უნდა შეიქმნას, რასაც სავარაუდოდ ბირჟის სახე ექნება და ამ ბირჟაზე დაინტერესებული პირები სხვადასხვა მომწოდებლებისგან გაზს შეიძენენ. ეს ყველაფერი 2021 წლამდე მოსალოდნელი არ არის. მანამდე საქართველოს მთავრობას გაზპრომთან ურთიერთობის პირობები აქვს გასარკვევი. ამ თემაზე ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს ახლო მომავალში პარლამენტშიც მოусმენენ, თუმცა ჩვენ ვიკითხეთ საპარლამენტო უმრავლესობას რას ელოდებიან ახალი კონტრაქტით. ეს მილსადენი პრაქტიკულად მხოლოდ სომხეთისთვის გაზის მისაწოდებლად არის. ის ყაზბეგის რაიონში რაც მოხმარება არის მიზერი. აქედან გამომდინარე 95% არის მისთვის. პირველი მდგენელი სწორედ ის უნდა იყოს, რომ საექსპლუატაციო ხარჯები თლიანად თავის თავზე უნდა აიღოს გაზპრომ. აი ამ მინის საექსპლუატაციო და მეორე მდგენელი უნდა იყოს სწორედ გატარების საფასური, რომ ვაძლევთ უფლებას, რომ ამ ჩამილში გაატარონ გაზი. კარგია, რომ დროულად მოემზადონ და ისე შეხვდნენ გაზპრომის წარმომადგენლებს. გაზპრომის წარმომადგენლები, ეხლა როგორ გითხრათ, იცით, მილერის მოადგილეების და ის დეპარტამენტებიც რო იტყვიან ხოლმე, არიან მგლები, ხო? აქედან მგელი თუ არ წავიდა რა, იმას ვერაფრით ვერ მოუგებ ჯელობაში, არგუმენტებში და ასე შემდეგ. ნახოთ, რამდენად მგლური მიდგომები ექნება საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს გაზპრომთან მოლაპარაკების პროცესში, როგორც ამას არველაძე ამბობს. ახალი ხელშეკრულება, რაც რუსეთიდან სომხეთში გაზის ტრანზიტის პირობებს ეხება, სავარაუდოდ თვის ბოლომდე გაფორმდება. ბექა. მადლობა დათო ჭალაღონიას. ნესკრა ჰიდრომ სვანეთში, სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მექანიზაციის პროექტის განხორციელება დაიწყო. მის ფარგლებში აღნიშნული სოფლების მოსახლეობას სასოფლო სამეურნეო და მცირე ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისთვის მძიმე ტექნიკით მომსახურება გაეწევა. ეს პროექტი კომპანიის ხელმძღვანელობა მოსახლეობასთან შეხვედრაზე წარადგინა, როგორც ნესკრა ჰიდროს წარმომადგენელი განმარტავს, სოციალური პროექტის საშუალებას აძლევს ნებისმიერ ცალკეულ მოსახლეს ან ჯგუფს მაქსიმალურად გამარტივებული პროცედურის გავლით მიმართონ კომპანიას, რომელიც ასე მძიმე ტექნიკით მომსახურებას გაუწევს. კომპანიამ საგანგებოდ პროექტისთვის 10-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა გამოყო. ტექნიკის ამა თუ იმ ერთეულის მომსახურებასთან დაკავშირებულ ხარჯებს ნესკრა ჰიდრო სრულად დაფარავს. ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებზე სამეგრელო ზემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილეც ამახვილებს ყურადღებას. ეს პროექტი გულისხმობს იმ ყოველდღიურ საჭიროებებში დახმარებას მოსახლეობისთვის, რომელიც როგორც წესი სოფლად მთაში ყოველთვის არსებობს. ეს იქნება გზების გაწმენდა, ეს იქნება არხების მოწყობა თუ სხვა სახის მცირე პროექტები. ჩვენი კომპანია ამას უსასყიდლოდ განახორციელებს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. აქ კლიმატური პირობები ცოტა რთული არის და მძიმე კლიმატური პირობებიდან გამომდინარე პატარა ნალექის მოსვლის შემდეგაც უკვე იწმინდება ადგილზე ამ კომპანიების მიერ შიდა სასოფლო სამეურნეო გზები, რომლებიც არ არის მათ დაქვემდებარებაში, რაც ძალიან დიდი მნიშვნელობა და მიღწევადია. უკვე მიღწევა არის მოსახლეობისთვის თავისი ყოფითი პირობების გასაუმჯობესებლად. 2019 წლის 1 იანვრიდან 15 თებერვლის ჩათვლით თბილისში მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობისთვის 67 ნებართვა გაიწვა. 2018 წელს 593, ხოლო ყველაზე მეტი 683 ნებართვა 2017 წელსაა გაცემული. შესაბამისად 2017 წლიდან 2019 წლის 15 თებერვლის ჩათვლით თბილისში მხოლოდ მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობის მიზნით არქიტექტურის სამსახურს 1353 ნებართვა აქვს გაცემული.
Samsung-ის შემდეგ დასაკეცი smartphone Huawei-მა წარადგინა. Huawei-მ დასაკეცის ეკრანიანი 5G smartphone Mate X-ი წარადგინა. ინფორმაციას ამის შესახებ Bloomberg-ი ავრცელებს, როგორც აღმოჩნდა, ახალი ტელეფონის ეკრანი Samsung-ზე დიდია, ამასთან დაკეცვისას ის უფრო თხელია, ვიდრე Samsung-ის მიერ წარდგენილი დასაკეცი smartphone. Mate X 20.3 სანტიმეტრის მქონე ეკრანი აქვს, დაკეცვის შემთხვევაში ზედა ეკრანის ზომა 6.8 ინჩია. პატარა ეკრანის კი 6.6 ინჩია. ახალი smartphone-ის სასტარტო ფასი $2,607-ია. Samsung Fold-ის კი $2,000 გაჯეტი. ბარსელონაში smartphone-ების მსოფლიო კონგრესზე კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა რიჩარდ იუმ წარადგინა. და გადაცემის ბოლოს გააკაცნობთ ადამიანებს, რომელთაც $100,000 ოდენობის გრანტი მიიღეს. გადაწყვეტილება ამის შესახებ საინვესტიციო კომიტეტმა გამოიტანა, რომელიც დაკომპლექტებულია მაღალი დონის საერთაშორისო ვენჩურული ინვესტორების მიერ, თუმცა ეს არ გამოარჩევს მხოლოდ ამ ადამიანებს. პირველი სტუდიაში პირველი ქართული ბრაუზერის ტექის ერთ-ერთი შემქმნელი გიორგი ლალიაშვილი გვერდება. მე მოკლედ ვეტყვი მაყურებელს ამ ბრაუზერის შესახებ. ტექი არის აპლიკაციებზე მორგებული ალტერნატიული ბრაუზერი იმ ადამიანებისთვის, ვინც ყოველდღიურად იყენებს 5-ან მეტ ვებ აპლიკაციას, მეილს, Messenger-ს, ქსელებს და შემდეგ სტეკში შესაძლებელია რამდენიმე აპლიკაციის ერთ პანჯერაში გამოყენება და გვერდით პანელზე დახარისხება კატეგორიების ან გამოყენების სიხშირის მიხედვით. გიორგი, საღამოშტობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში გილოცავთ ამ გრანტს, რომელიც უკვე მოიპოვეთ. დღეს რა ეტაპზე ხართ? ეს გრანტი რაში დაგეხმარება და რა მიმართულებით მუშაობთ? ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ მეტი დაფინანსება გჭირდებათ განვითარებისთვის თუ უკვე ამ განვითარების პროცესში? ეს თანხა ეხლა რაც ავიღეთ $100,000 დაგვეხმარება, რომ დავიქირავთ პროგრამისტები, რომლებიც შეგვექმნებინებენ ისეთ ფუნქციონალს, რომელსაც გავყიდით, ასე ვთქვათ, და სტექს გავხდით უკვე შემოსავლიანს, თუმცა ჩვენთვის €400,000 არის ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ საბოლოო სახით შევქმნათ პროდუქტი ისეთი, რომელიც გავა უკვე მასიურ დიდ ბაზარზე მოკლედ მასიურად გავა. მიდის თუ არა მუშაობა ინვესტორებთან, რომ ეს €400,000-ს მოიძიოთ? კი, ძალიან აქტიურად ჩვენი გუნდის დიდი ნაწილი 3 ადამიანი ჰოლანდიაში არის და იქ ელაპარაკებიან იქაური ვენჩურული ფონდების წარმომადგენლებს და ენჯელ ინვესტორებს იმისთვის, რომ ინტერესი არის ძალიან დიდი როლი ითამაშა იმენაც, რომ ჩვენ საქართველოში სახელმწიფო უწყება გვენდო და გვენდო მსოფლიო ბანკი და დიდი მადლობა მათ ამისთვის. ეს ძალიან გვეხმარება და დამატებით ნდობას იწვევს უცხოელი ინვესტორების თვალში და შესაბამისად უფრო და უფრო ახლოვდება ის მომენტი, როდესაც დავიწყებთ უკვე Series A ინვესტიციის კონტრაქტების გაფორმება. ეს იქნება გლობალური აუცილებლად, რა თქმა უნდა. არა ხართ მხოლოდ ლოკალურზე, ვიცით რომ ეს მხოლოდ ჯერჯერობით ხომისასწომია მაგზე. დიახ. და მუშაობთ Windows რამე დაბრკოლება იყო თუ ჯერ გადაწყვეტეთ რომ მაგზე დაგეტესტათ და შემდეგ Windows პლატფორმაზე. თავიდან ძალიან ბუნებრივად მოხდა მაგზე შემუშავება, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ მაგის მომხმარებლები ვიყავით, მაგრამ მე გადავწყვიტეთ რომ ბიზნესის კუთხითაც კარგი ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ ჯერ ესეთი მაგს ნაკლები მომხმარებელი ყავს და თან მიჩვეულები არიან, რომ ესეთი ახალი პროდუქტების მიღებას მიჩვეულები არიან და ამიტომ დაგვეხმარა მხოლოდ მაგზე რო არის ეს დაგვეხმარა იმაში რომ მომხმარებელს ადვილად აეთვისებინა, პარალელურად 9-ჯერ მეტ Windows-ის მომხმარებელს უფრო წილ პროდუქტს შევთავაზებთ, როდესაც Windows-ის ვერსიას გამოუშვებთ და შესაბამისად ნაკლებად გაუცრუებთ იმედს მომხმარებელს. Windows-ის ვერსიაც მალე იქნება, როგორც ვიცი. ჩვენ ვარაუდობთ, რომ მაისის ბოლოს სტექი იძლევა იმის საშუალებას, რომ ცვალოთ მთელი სამუშაო გარემო. კონდეს სტექი სახლისთვის, სტექი სამსახურისთვის, სტექი გართობისთვის და ასე შემდეგ. სხვადასხვა სტექი კონდეს. კი, თუმცა ესეც კი არ არის მხოლოდ დასაწყისიანი. ჩვენ ვუმიზნებთ უნივერსალური ვებ ბრაუზერის შექმნას. გვინდა რომ თავარია რომ ეს დასაწყისია, თავარი, რაზეც იყო მოთხოვნა, ამით დაიწყეთ ეს სამთავარი. განვითარება უკვე შემდეგი ეტაპია და წარმატებინა გიორგი ლალიაშვილი იყო ჩვენთან ერთად. მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის და კიდევ ერთი კომპანიის დამფუძნებელი უნდა შემოგვიერთდეს, რომელმაც ასევე $100,000 გრანტი მიიღო Elvon Technologies, მოკლედ გეტყვით Elvon Technologies ქმნის მეხანძრის ინოვაციურ ცელცხლგამომტარ კოსტუმს, რომელიც აღჭურვილია თანამედროვე ტექნოლოგიებით, რაც მეხანძრის ჯანმრთელობას იცავს და ამავდროულად ხელს უწყობს ხანძართან ბრძოლასა და ხანძრის მსხვერპლის სიცოცხლის გადარჩენას. სწორედ მისი დამფუძნებელი ვამე ხერხეულიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ვამე, საღამოშვიდობის, მადლობა თქვენს ცხადია რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენც ასევე მინდა რომ მოკლედ გითხრათ Elvon Technologies შექმნის ისტორია, რატომ გადაწყვიტეთ და შემდეგ რა ეტაპზე ხართ დღეს? გამარჯობა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Elvon Technologies შექმნის იდეა დაიბადა იქიდან, რომ ისრაელში ვცხოვრობდი და იქ ძალიან ცხელა და მინდოდა რომ მქონოდა რაღაც ისეთი კოსტუმი, რომელიც გარეთ გამაგრილებდა, რომლის აწყობას დავიწყეთ და მე მივხვდით რომ ძალიან
ბევრ სხვადასხვა ინდუსტრიაში შეიძლება რომ ასეთ რაღაც გამოვიყენოთ. ჩვენი ელექტროტექნოლოგიის საბოლოო მიზანი არის ის, რომ 2024 წელს თუ SpaceX-ი გაფრინდა მარსზე და წაიყვანა ადამიანები, ჩვენი მიზანია რომ ამ ადამიანებს ეცვათ ელექტროტექნოლოგიის მიერ შექმნილი კოსმოსური კოსტუმი. რომ ახსნათ რა არის ეს კოსტუმი, რომელზეც საუბრობთ ჩვენ მეხანძრის ამ შემთხვევაში და არა ჯერჯერობით კოსმონავტის. დღეს ჩვენ მუშაობთ მეხანძრის ცეცხლგამომტარ მაღალტექნოლოგიურ კოსტუმზე, რომელიც რას ნიშნავს? ნიშნავს იმას, რომ ეს კოსტუმი არის თავიდან ბოლომდე, ანუ მოიცავს ჩაჩქანსაც, ხელდათმანებსაც, მთლიან კოსტუმსაც და ასევე ფეხსაცმელსაც და სრულად იცავს მეხანძრეს პირდაპირ ალისგან 100%-იანი დაცვა აქვს. ძალიან დაბალი თბოგადაცემის მაჩვენებელი აქვს და შესაბამისად თუ მეხანძრეს კოსტუმში დათბა ან დაცხა, ჩვენი გაგრილების სისტემა მუდმივად გააგრილებს როგორც მეხანძრეს, ასევე კოსტუმს. აი 100.000 რაში დაგეხმარება? ეს 100.000 რომელიც ჩვენ ახლა მოვიპოვეთ, დაგვეხმარება იმაში, რომ 1 წლის განმავლობაში დავასრულოთ მეხანძრის კოსტუმზე მუშაობა და შევქმნათ ერთი სრულად მოფუნქციონალური პროდუქტი, რომელსაც შემდეგ შევთავაზებთ ქართულ მეხანძრეებს. თქვენი სტარტაპი არის გლობალური ალბათ და ამაზე დასაწყისში მე კოსმოსურ, ასე ვთქვათ, კოსტუმს არ გულისხმობ, ამჟამად მეხანძრის კოსტუმს გულისხმობ. ანუ ესეც გლობალური იქნება, ანუ არა მარტო ქართული, არამედ სხვა ქვეყნებისთვის. მთელ მსოფლიოში წარმოიდგინეთ არის 6 მილიონზე მეტი მეხანძრე და მათ ყოველდღე ემუქრებათ საფრთხე იმისა, რომ თქვათ ამბოდებული შენობიდან ვეღარ გამოვლენ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვქმნით ამ კოსტუმს ყველასთვის. დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ ცხადია შენც. ვამე ხერხეულიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ელონ ტექნოლოჯის დამფუძნებელი, რომლებიც მუშაობენ თანამედროვე სუპერგმირის, რეალური სუპერგმირის კოსტუმზე, საუბარია მეხანძრის ცეცხლგამძლე და ინოვაციური კოსტუმზე. წარმატებები მათ. საქმის კურსი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის.